Aketeș cartul i-a ustat, băsesc samarțiunul. Michele va uita tot politicul i-a uzneoba. Ce cumnes? Reglementi, tavianti, damo copili, națiunii s-au dus, omul s-a scalpit zala, s-a zahnat, nu știu, kremis zala, on rad zala, eseni arien, kremis zala, care kremis ususul oba cum o putem vedea, ma tu uita tot, da, ma tvis special urat, mi-i pe reglementi, s-a le vedi, romita tvis argeble, cuens, da, am reglementi să-mi fac tu, dato e frazione da dato e partia c'è il governo politico di gruppi da registrare se c'è greco de bulli qualche zalab produzione mati organizzazione da vitkes ჩვენ uari ai esari cartoli osneris namduli sahe uari vitkes imito no mandat rom viqot mdumare deputatebi sami tsutis meti ჩვენ aravitari dro araga parlamentchi artserti zedmeti tsuti წელსაც ნახევარი უნდა თუ გაგვაჩერონ. მითუმეტეს ჩვენ ვერ ვიქნებით დელეგაციებში ევროპაში, ვერც ევროსაბჭოში და ვერც ჩვენ არ გვექნება ministrების დაბარების უფლება კომიტეტებში. ისევე როგორც არ გვექნება ის სხვა ბერკეტები, რომელიც გააჩნია ამ შემთხვევაში პოლიტიკურ ჯგუფს. ჩვენ შევიტანთ ახლა ცვლილებებს ამ რეგლამენტში, თითქოს და ბლოგზე ეს აბსენდებაო, შევიტანთ და აბა ვნახოთ, დაუჭერენ თუ არა ჩარს. არ დაუჭერენ, მაგრამ როგორც მამხილებელი დოკუმენტი ამ გარშემოების პროცესში იქნება რეგლამენტში ჩვენ მე ინიციირებული ეს საკითხი. კიდევ ერთხელ უნდა ვაჩვენოთ ჩვენ საზოგადოებას თუ ვისთან გვაქვს საქმე. ადამიანებთან, რომლებისთვისაც მთავარი არის საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნება, ფულის, ბიუჯეტის ყრა, ბიზნესმენების მსახურობა და დაუსჯელობა, რაც ამ ხელისუფლების ასე ვთქვათ ჭყალებში სიკეთეებს. Mozdevs. Iotis odena berketis dakhlobats ki arunda. Eshiniat elementarodat chveni. Ar undat tribunaze gamomchdet meda khatia. Binadan zalyan kargat itsian. Kom chven ara va kats populistebi, chven qovotis va laparakot sagnobrivat, qovotis laparakot im sakitkhebze, sadats kartuli otsnebis ususuroban danashauli chans. Chven aktivobas da gavagzelet, chven vart eurooptimistebi, optimistebi vart, eseni arian euroskeptikosebi. Tulsa euroskepticosul care are în capul nostru nevoie de meti arian, euro dăm nașa o ebi arian, din viitor euro pasi arunca cu acris. Cât se vorian nevoie, dacă vor crede că sunt lucruri care ben tunda ce duce, ce este costat jumătate sau ce nu tunda că sunt anti construcție inițiativă sunt lucruri care presa. Vela presa că sunt. În sfârșit, rom odna vadas arșe sustes, ma fi berkete bici, alo pleveșe, n-ar ce nevoie da, ar ce nevoie gata bici. Ăsta sunt tavari și mă gândesc la cele 12 recomandări să iau opoziției rolul de gazdere, dar când ați putut să mă gândesc, mă gândesc la consensul. Și pe vorbe ce se va face, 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 ce se Amis stați în amlego, medebe, ჩადიან da, agresul sunt bolul magazin, iar ce scos la tavlul maris, ar se bulice să-i șesula, să dați opoziția să scondă gardul roli, magali porumul, da, copil, porumul, da, copil, da, se vede am pus și un asul lui prezident. Să am ieșit de la vară, sunt anticonstituțiuri. Bine, dăm prezident, ce am ieșit de la suple, vara, capul osnebas. Undat martie, un grad de subiect. La organul și secția scos la tavlul mare, romelis, mă dai, mă reba, aș fi de la ეს ერთის ხვ სამართლებრივად არის არასწორი, მაგრამ პოლიტიკური განაცხადი არის კიდევ უფრო უარესი. როგორც ვაყალბებით, ისე გავაყალბებთ. არ გვეშინია არც თქვენი, არც ევროკავშირი და არ გვაინტერესებს ევროკავშირი როგორ მიიღებს ამ ცვლილებას, მაგრამ ჩვენ ეს ევროკავშირი კი არ არის თავარი. არამედ ძალაუფლების შენარჩუნება და ამ განცხომაში ცხოვრება ივანიშვილთან ერთად. აი ეს არის პოლიტიკური განაცხადი. მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი ასე ვთქვათ, ზღვარი ადამიანების მოთხოვნების ფიალაც ივსება. თუ აშკარად ძალაუფლების უზურპაციაზე გადავიდნენ ხალხი ამას მოიცავს და თავის ადგილს. ჯობია შეერგნენ ხელისუფლების ჩუბებიანი გზით გადაცემას. იმიტომ რომ თუ წინასწარ გეუბნებით, რომ არჩევნებს აზრი არ აქვს, მაშინ რეაგირებაც იქნება სხვანაირი. Ertadeti, rachei leba, atunci când prezidentul este gama, e că nu se tot suflă bazda, că de vechi se lipne bazda, rog,
ჩვენი მოქალაქეებისათვის, ასევე ჩვენი პარტნიორებისათვის იმის ჩვენება თუ რომელ და რატიფის ხელშეკრულებასთან გვაქვს საქმე და რა მიზნებით კეთდება ეს. ეს აგვარ ჩვენ პოლიტიკური პერსპექტივაში. მაგრამ ამას ყველაფერს ხედავს ხალხი და ხალხი არ აპატიებს იმ თავხედობას, რასაც ძალაუფლების მიკაცება და რა ისეთი პირდაპირი უზურპაცია ქვია. Ara. Arantari azi ara komisiis komisiashi gagzavnos vinaidan matana ara interesata ara aris azri, nu mat visas aris strategiulad mishelovani saketkhe. Inadan sarchunob berket isin khelda ar gaushobim da faktovrevad archunobis gaqalbebis mtavar instruments iseni Venetsiis komisias ar miandoben. Ამიტომ ეს არის თქვა დროის დაკარგვა მიიღებენ და შემდეგ მოყვება სხვა პროცესები, მათ შორის ვეტო და მათ შორის პროტესტი და საბოლოო ჯამში ეს შეიძლება გამოდგეს თუ რამე დადებითი შეიძლება აქედან იყოს ამ ხელისუფლების კიდევ ერთხელ მამხილებელ ასე ვთქვათ მოვლენად. ეს ევროპას ორი ძალიან დიდი პოლიტიკური ალიანსი მოყავს, ეს არის მემარჯვენე ალიანსი სახალხო ევროპის სახალხო პარტიის სახით, სადაც არის მემარჯვენე, მათ შორის კონსერვატორული იდეები, წარმოდგენილი ჯანსაღ იდეები და სწორედ კონსერვატორული მემარჯვენე მიმართულება არის ევროპის სახალხო პარტიის ალიანსი, რომელიც უმეტეს ქვეყნებში მართავს და ასევე მძლავრი მეორე ჯგუფი სოციალისტური პარტიების ალიანსი, სადაც ასოცირებული წევრის სახით არის დაფული ოსნება. მათ აირჩიეს მესამე გზა, მათ აირჩიეს აშკარა რეაქციული პროფაშისტური, ასე ვთქვათ, კონსერვატორული რელიგიური იდეებით შეფითული ისეთი მოძრაობა, რომელიც კეთროვანებით არის გარიყული ევროპის სერიოზული პოლიტიკური კლასის მიერ. იქ სადაც ღარიბაშვილი იმყოფებოდა, არ იმყოფებოდა არც ერთი სერიოზული პოლიტიკოსი, არც ევროპიდან, არც მსოფლიოდან, მით უმეტეს წარმოუდგენელია, რომ რომელიმე ევროპის ქვეყნის პოლიტიკოსმა და ამ პრემიერ-მინისტრმა იკადროს იმ ვნელ გარემოში სიტყვით გამოსვლა. სადაც ამიტომ თუ გააგდეს ევროპის სოციალისტური ალიანსიდან ქართული ოსნება, როგორც იმსახურებს, რა თქმა უნდა ეს იქნება სამართლიანი, მეორე მხრივ ეს იქნება და უკვე ისედაც არის უკიდურესი შეშელახვა ქვეყნის რეპუტაციისა. ხელისუფლებას ღარიბაშვილის ერთი ეს იყო ბნელების ფორუმი, ისევ ამბობ, არც ერთი სერიოზული პოლიტიკოსი იმ დარბაზში არის და ეყო ეს იყო პრორუსული ფორუმი. ორბანი თავისი კაჯური ასე ვთქვათ პოლიტიკით მხარს ვერ დაახასიათებს, რომელიც არის რუსეთის მხარეზე პლანის მოწინააღმდეგეა, რომელიც დღესაც კი ატომურ ნეკტოსადგურის მშენებლობას გეგმავს რუსეთთან ერთად და ეკონომიკურად კვლავ რუსეთთან კავშირებული უნდა. გამოსვლები იყო აბსოლუტურად მიმართული და ესე იგი ადამიანობისა და მთელი შინაარსი იყო დისკრიმინაციული. აბსოლუტურად უაზრო თემები იყო, მაგალითად ისეთი, რომ საქართველო არ დაუშვებს, რომ 12 წლის ბავშვი მოზარდს მიეცეს მშობლების ნებართვის გარეშე სქესის შეცვლის უფლება. დებილობა ახლა როგორ შეიძლება ადამიანმა ამ ფორმზე ეს თქვა. 20ჯერ ახსენა ღმერთი და 40ჯერ ქრისტე და კიდე ბიბლიიდან ციტატები მოიყვანა თითქოს და თავგადებული ასე ვთქვათ მოწმინე იყო. ისლამში არიან ფარისევები, მაგრამ არანაირი მეობრივი ან რელიგიური ასე ვთქვათ ღირებულებები არ არსებობს. მათი მთავარი ღირებულება არის ფული და ევანჯელის მსახურება და ძალაუფლების შენარჩუნება. ყველაზე ასე ვთქვათ ოდიოზურ ადამიანებთან დააფიქსირა საქართველო ღარიბაშვილმა და ქართულმა ოცნებამ. ეს არის ანტიევროპულობა. როდესაც ევროპაში მიდიხარ, არ უნდა მიდიოდე პრორუსულ, ასე ვთქვათ, ესე შეკრებაზე, რომელსაც ყველა ზურგს აქცევს მთელ მსოფლიოში. იახ
ასე იგი, როდესაც ხელისუფლება აცხადებს, რომ არჩევნები დაარაგებს წასვლას, თუნდაც აი ეს ბოლო მაგალითი, როდესაც ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს ნიშნავს, იმ ნიშნავს, რომ ის იყოს ბოლომდე ისე მმართველი, როდესაც არ ვარიცულები არ უნდა სასამართლოში, როდესაც უკვე ქვეყანაში არჩევნები ას დაკარგავს, მაშინ გამოსავალი ხელისუფლების უზურპაციის და ასე ვთქვათ, თავის დაღწევის ეს არის რევოლუცია. ეს რევოლუცია იყო მშვიდობიანი რევოლუცია სომხეთში, რომელმაც შემდეგ უკვე დაუდო სომხეთის პროგრესს საფუძველი, მშვიდობიანი რევოლუცია იყო საქართველოში და ძალიან ბევრ ქვეყანაში ხალხს ხელისუფლება შეუცვლია. ამიტომ ხალხი თავად იგრძნობს, რა ფორმით უნდა გაუშვას ეს პრორუსული ძალა ხელისუფლებიდან. არჩევნების გზით თუ არჩევნების გაყალბების შემთხვევაში კინწისყრის გზით. ასე რომ ნურავის აშინებს ეს სიტყვა რევოლუციით. ვინახავს ეს რევოლუციაც ჩვენს მოწერს არ საქართველოში. არავინ სულას არაკიდებს და არავინ იმას ეარაღეთ პარლამენტში შეწრას. ხალხის დიდი მასის გამოსვლის შემდეგ ხელისუფლებები იძულებული არიან ჩაატარონ ეგარაში არჩევნები. რაც იმას ნიშნავს, ან ეგარაში ან არჩევნები, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე გამარჯვებული ასეთ შემთხვევაში უკვე ცნობილია. ვინაიდან ხელისუფლება იძულებულია რომ არჩევნები ჩაატაროს, ეს ნიშნავს, რომ ეს ხელისუფლება მიდის. ამიტომ რევოლუცია ყოველთვის არ ნიშნავს, ასე ვთქვათ, ხელისუფლების არჩევნების გარეშე დათმობას. ჩართო მოდი. კონცენტრებთან ოპოზიცია როა დაკავშირებული. კონცენტრების კომისია სხვაა შექმნილი. ელემენტარული. ხელისუფლება ამას არ ქმნის, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის. ოპოზიციის საწინააღმდეგო, ასე ვთქვათ, ცილისწამებისათვის მიმართული და ყველაზე სასაცილო და სამარცხვინო არის გიორგი ვაშაძის წინააღმდეგ აღორებული ეს კამპანია, რომელიცაც არავითარი, ასე ვთქვათ, საერთო არ აქვს იმასთან დაკავშირებით, რასაც ხელისუფლება პროპაგანდისულად იყენებს. შექმნან კომისია. რატომ არ ქნა? აი შექმნან გიორგი ვაშაძესთან დაკავშირებული საკითხების შემსწავლელი კომისია. არაზოს ამას არ შექმნია. იმიტომ რომ კონცენტრების მთავარი ორგანიზატორი არის ხელისუფლება და ხელისუფლების მიერ ორგანიზებული აი ეს კონცენტრები ინახავს დღეს ქართულ ოცნებას და მის არჩევნო ასე ვთქვათ უნივერსიტეტს. შავი ფული პირდაპირ მიდის ქართულ ოცნების არჩევნო ყოლაბაში. არახამი არის პოლიტიკოსი, ის არ არის პრემიერ-მინისტრი და თავდაპირველად სოციალისტი. ნებისმიერ პოლიტიკოსს შეუძლია გააკეთოს განცხადება, იმიტომ რომ პოლიტიკოსი თავისუფალია, ასე ვთქვათ, თავის მედებებში და გამონათქვამებში. და ძალიან ბევრი ესეთი განცხადება მომისმენია ჩვენი პარლამენტის წევრებისგან, ქართული ოცნების მხრიდან, რომელიც პირდაპირ იყო მტრული უკრაინის მიმართ. ასე რომ პოლიტიკოსის განცხადების შიშინაც უნდა გავიგოთ უცხმანაირად. რომ ნიკად ვარამია, ეს არის პოლიტიკური პატიმა. და პოლიტიკური პატიმის გამოსაშლელის ერთ-ერთ ფორმა ჩაყვა მან ეს სიტყვა. როგორც ახლა მოშევა. დასაგები ის რამზანები. ანუ თქვენ მე ყველა მისი გამოსვლა ფარისევლური, ყალბი და აპელირება იმისა, რომ თვითონ და რაღაცა წმენას გართმევს, რაღაცა ქართველობას გართმევს, ევროპა ტრადიციებს გართმევს. ჩვენ შევალთ ევროპაში ეღონდა ჩვენი ტრადიციებით და თურმე ევროპა გეუბნება, მოდი შემოდით ევროპაში ეღონ ტრადიციები დატოვეთ იმაში სახლში. სისულელია ეს. ეს იყო ანტიევროპული განცხადება. ტრადიციების შენარჩუნებაზე ხალხგასმა ნიშნავს, რომ ამ ტრადიციას ვიღაცა გართმევს. არავინ არ გვართმევს. არავის ტრადიცია არ წავუთმევია იაპონელებისთვის. არა, ბნელი გამოსვლა იყო. კარგი, წავიდეთ.